Ერთების გარეშე დარჩენილი მძღოლების პროტესტს უერთებიან ქრისტიან დემოკრატებიც. როგორც დღეს გამართულ საგანგებო ბრიფინგზე ორგანიზაციის ფოთის ხელმძღვანელმა ლაშა ბერაიამ განაცხადა, ისინი მზად არიან მძღოლებს ნებისმიერი სახის დახმარება გაუწიონ. მათ შორის საპროტესტო აქციების ორგანიზებაში ბერაიას განცხადებით სააქციო საზოგადოება საქართველოს რკინიგზისა და საპარტნიორო ფონდის გამდიდრების ხარჯზე ასეულობით ოჯახი თავშესაფრისა და საარსებო მინიმუმის გარეშე არ უნდა დარჩეს. უნდა აღნიშნოს, რომ მათ ყველას თითქმის აქვთ ბანკის ვალი და ყველას კარგად მოიხსენება საქართველოსში დღეს, ვინც ვერ იხდის ბანკის ვალს, თუ რა მდგომარეობაში შეიძლება ჩავარდეს ის. ეს არის უსახკარობა, ეს არის შიმშილი და ასე შემდეგ. იმის გამო, რომ რომელიღაცა კომპანია სახელმწიფო იქნება თუ კერძო გამდიდრდეს ამ ადამიანების ხარჯზე, ეს არის კატეგორიულად მიუღებელი ჩვენთვის და უნდა აღნიშნოთ, რომ საპარტნიორო ფონდისათვის გადაცემული რკინიგზის გამდიდრება ამ ადამიანების ხარჯზე, ეს არის უბედურება და ბოროტება.